დღეს საქართველოს შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში ბრიტანელი მხატვრის აიგანა გალის გამოფენა გაიხსნება. ტრამალი ასე ქვია ექსპოზიციას, რომელიც მხატვრის მიერ შექმნილ 26 ფერწერულ ტილოს აერთიანებს. ხელოვანი თავის ნამუშევრებში ცდილობს წარმოადგინოს ყველაფერი ის, რაც დროს გადაურჩა. დამთვალიერებელს აიგანა გალის გამოფენაზე სტუმრობა 27 მარტამდე შეიძლება. ძალიან ჰარმონიული და საინტერესო შინაგანი სამყარო აისახება იმ ნამუშევრებში, რომელშიც ქმნის სიმშვიდე, გაწონასწორება, წონასწორობა და საოცარი სამყაროს აღქმის ჰარმონიულობა. ექსპოზიცია აბსოლუტურ აბსტრაქციას წარმოადგენს. გამოფენილი ნამუშევრების ფერი და განწყობა სინათლის ზემოქმედების შედეგად მუდმივ ცვალებადობაშია. ისინი კონკრეტულ სივრცეს ან ზუსტ პეიზაჟს არასახავენ. თითოეულ ნახატში ჭარბობს ემოციები, რომლითაც ცდილობ ტრამალის უკიდეგანო სიცარიელე შევავსო.